გამარჯობა, გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით ისევ და ისევ. მოკლედ ახალი ოფენინგის დრო დადგა მილანის აიკონიკები. კარგა ხანია გამოსულია, 20 საათში მთავრდება და ამიტომ მინდა რომ ოფენინგი გავაკეთო, ამიტომ ძალიან ძალიან ბევრი ლაიქი ამ ვიდეოს, ძალიან ბევრი ლაიქი. არხიც გამოიწერეთ, ზარისღლაკის გააქტიურეთ, დიდი მადლობა ყველას წინასწარ. მოდი ახლა ესე იგი დავიწყოთ ჩვენ ოფენინგი და ნახოთ აბა ამ ოფენინგს, ოფენინგებს ძალიან ბევრი ლაიქები აქვს ხოლმე. ბარსელონას აიკონიკების ოფენინგმა აი წარმოუდგენლად ბევრი ლაიქი მოაგროვა, თითქმის 500 ლაიქამდე. ისიც გადაგიცის დაალაიქეთ აუცილებლად და ეს ვიდეოს ნახოთ, მილანის აიკონიკების ვიდეო რამდენ ლაიქს მოაგროვებს. ახლა ნახოთ, ესე იგი ხო, რა თქმა უნდა, ჩადონატებული მაქვს 2000-ზე მეტი მაიკლა კოინი. აი ეს აქციაში რომ არის 29-30 ლარი რომ ღირს და რა თქმა უნდა გავაკეთებ ოფენინგს. 260 კოინი მაქვს აკაუნტზე რა თქმა უნდა და ახლა მოდი პირდაპირ დავუშვათ და გავხსნათ ბარს, ისა მილანის აიკონიკები მემაპატიეთ. აქ ყველაზე მეტად მინდა ნესტა რა თქმა უნდა. რონალდინიო ისე რა, რაიკარდი არ მყავს და ამ მაკონჩი მჭირდება. ნესტა ასევე რონალდინიო და ასევე რაიკარდი, რა თქმა უნდა. კაი, მოდი დავიწყოთ ბარემ, პირველი გავუშვათ, პირველი ასეანი და ნახოთ ვის დაგვიგდებს. ვაიმე ბიჭო, პირველივე ეს რა სიძახი. ვა! რა ბიჭო? ვინ არის? რაიკარდი ბიჭო. რაიკარდი ბიჭო, პირველივე ეს. რა ბიჭო? ვაიმე, ცუდად ვარ ბიჭო. ჩავკეტო, ერთად არ გამეყიდოს. ვაიმე, ცუდად ვარ ბიჭო, რაიკარდი პირველივე ეს. რა ბიჭო? კაი, მოვაყოლოთ, ვაიმე, გულზე დამარტყა, ღმერთს ფიცა ვარ. ნესტა და რონალდინიო მინდა ახლა. ვაიმე, ასკოინში ბიჭო, რაიკარდი. კაი, მოდი დავუშვათ მეორე. ახლა მეორეზე რო გააწიფლოს. არა, მეორეზე არა, მაგრამ რაიკარდი ბიჭო, პირველივეზე რა სიძახი. ვაიმე, და ბლეკბოლი. რა ხდება ხალხო, ბედი გამეხსნა? ოკეი, ეს ვინ არის? აა, აგუერო, კი ბატონო, აგუერო. ვაიმე! შოქსი ვარ ბიჭო, რაიკარდი დავაგდე პირველივე ეს. თავრუმე ხო ბიჭო, ცუდად ვარ ორი წამი. კაი. პირველზე რაიკარდი გაასწორა, სვეცი გაასწორა. სიმორ და რონალდინიო. მოდი დავუშვათ კიდევ ერთი ასიანი. აუ ეგრე რა ბიჭო, ეგრე წამოიღე, სააღოლე მენა გაასწორა. ვაიმე, აუ როგორ გაასწორა, კიდე ფრი აგენტია, არ აქვს მნიშვნელობა, რაიკარდი დავაგდე, უკვე ერთი არის და გულაჩი ვითომ? კი, გულაჩი, დილარ მოკითხვა, დილარ შენ დაგაგდე. ბიჭო, რა სიძახი. ვაიმე, რაიკარდი ბრატრა, რაიკადრა, ცეცი კონამი, რაიკადრა ბიჭო. ოკეი, კაი, მიყვეთ ახლა. აუ ძალიან გამისწორდა ბრატ. მოდი, ისევ ისე ვქნათ ნესტა და let's go. ასიანი. ნესტა ხო არა, არა. არ გააწითლა. საღო, კარგა წამოიღო ინგლისი, ბლეკბოლი? არა, სილვერიო, კაი, რა გეხვეწები, რა ის სილვერი გინდა გეხვეწ. კაი. ვინ არის რა საერთოდ არ ვიცი. ოკეი. დავსკიპოთ რა თქმა უნდა, ეგრევე. და let's go. შემდგომი. ნუ ესე. რამე ჩამოყვეთ, რამე ხარ გიქნათ? sign 100 coin-ი და sign. let's go. არა. არა, კაი, ხა კონამი არ დამახარჯნო, ძალიან გთხოვ, ნესტა რონალდინიო წამოიღე. ნესტა რონალდინიო რომ წამოიღოს, ძა ისე გამისწორდება, რომ მეტი აღარ შეიძლება. ნესტა მინდა ყველაზე მეტად. რონალდინიოზე მეტად მინდა ნესტა, იმიტომ რონალდინიო ლეგენდა უკვე ყავს, ხო? და დაცვა არ მივარგა, აი დაცვა ცვეჩი არ მივარგა, ამიტომ მჭირდება ნესტა აუცილებლად, მეგობრებო. აი ნესტა გთხოვ. ნესტა გეხვეწები, აი ნესტა რო გაისულოს, რა გამისწორდება, გთხოვ რა. აიკონიკი ბიჭო! რა სიძახი! მიდი გთხოვ, ოღონდ რაიკარდი არა და რომელიმე. ნესტა ბიჭო! ნესტა დავაგდე ბიჭო!
ვაიმე! ნესტა ბიჭო! ვა რა სიძახი! ნესტა ვაიმე! ნესტა აი აი აცი აცი აი რონალდინიო რომც გაისვას არა აქ ჩემთვის მნიშვნელობა რონალდინიო რომ გაისვას ხო გამისტორდება მაგრამ ვინც მინდოდა ის დავაგდე ბიჭო რა იკარდა ნესტა აცი არა აქ მნიშვნელობა ნებისმიერი გინდ გაისროლოს გინდა გაისროლოს მთავარია მე ვაპატიეთ ვინც მინდოდა ის დავაგდე აი მთავარი ეს არის ვაიმე რა ძან გამისტორდა კაი ხო აი სამ კიდე player of the week-ის ბარათ კიდე გავხსნი აუცილებლად აა მე სიმჭირდება მანდ ხო და ბოლო 300 კონში შეიძლება გავხსნა აა let's go შემდგომ მოვაყოლოთ ბიჭო კიდე ბიჭო ვაიმე აა ისევ რაიკარდია არა ისევ რაიკარდია რონალდინიო რო დაეგდო ძალიან გამისტორდებოდა ისევ რაიკარდი ვაიმე რო ეხა რონალდინიო რო აი აი რონალდინიო რო დაეგდო გავჭედავდი ღმერთს პიცა ვარ. რონალდინიო რო დაეგდო აი გავჭედავდი. აი სრული სრული ამ სიტყვაში შეოდი რონალდინიო რო დაეგდო გავჭედავდი. ვაიმე. აი. ორი რაიკარდი და ერთი ნესტა. ვაიმე ნესტამ როგორ გაასწორა. თან ცველები არ მყავს კარგი, ანუ ბეკენაკი, მაგრამ კულიბალი არც ისე კარგია და ნესტა ბიჭო. აი პანიკა რა ხდება ხალხო რა ხდება აი პანიკა ოფენინგი ანუ რონალდინიო რონალდინიო რომ დააგდოს ძალიან გამისტორდება მაგრამ რომ არ დააგდოს ეგეც არ არის ეგეც არ იქნება რა თქმა უნდა ცუდი იმიტომ რომ რონალდინიო ლეგენდა მყავს და აი მართლა რეებს ატარებს ტიპი აი კონიკი კი კარგია მაგრამ მე ვინც მინდოდა ეგ დავაგდე ბიჭო ნესტა და რაიკარდი ვაიმე პესმა რა აი კონამიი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 ი
ცუდად ვარ, რა გავაკეთო? აი, სასწაული ოფენინგია, ბრატ, მე გადავები? კაი. მოაყოლ, რა თქმა უნდა, ანუ რონალდინიოსთვის მინდა ძალიან, ესე იგი, რომ ბოლომდე დავხარჯე, რა თქმა უნდა, თუ ოფენინგი იყოს ბოლომდე. ხო და მე ვინც მინდა ისინი დავაგდა player of the week-საც, რა თქმა უნდა, დაუხსნი, იმიტომ რომ მან მესი მინდა. Ну, კი მყავს, მაგრამ აიცი, გულს უხარია რა იცით რა ხდება. Okay, guys, შემდგომი წავიდა მოვაყოლოთ. აი ესე. რონალდინიოს ერთხელ რონს არ დააგდოს, ანუ ვაი მე ენა დავებნა ხალხო, აი ისეთი გახარებული ვარ ახლა, რომ გასწორა. ა მე მაპატიე 20 საათი კი არა 12, დაჟე 12 საათი დარჩა ხალხო, 12 საათი და ანუ თქვენს სასტაავ გირჩევთ, რომ 12 საათი როცა დარჩება მხოლოდ და მხოლოდ, აი იმ დროს გახსენით, იმიტომ რომ ხო ხედავთ, ანუ რაი კადრა ბიჭო, რაი კადრა კონამი, ანუ ნესტა და რაი კარდი ორჯერ და ნესტა, უფ, კაია, გამისწორდა. რაც კაია, კაია ნაღდა დასწორებს. წავიდა. Let's go. აი თხოვთ ბარსელონას აიკონიკ მომენტებზე მეტი ლაიქი მოაგროვოს ამ მილანის ოფენინგმა, იმიტომ რომ აი სასწაული ოფენინგი იყო ხალხო, აი სასწაული. 860 კოინიღა დამრჩა. Ну, აწი ვინ ჩვის რონალდინიოს კაცო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად. აუცილებლად რა იყო? აუცილებლად გავბლატავდით თვითონ ნესტა და რაი კარდი დავაგდეთ. ხო და ზარზღაკიც გააქტიურეთ და ინსტაგრამზე დაანფოლოვეთ. აუცილებლად. აი ხო, player of the week-ის გახსნაც მინდა, ისე ვფიქრობ, რომ გახსნა player of the week-ი, ანუ OTB. აი მესი რო არის გამოსული, 3-ცა არის სულ დარჩენილი, მაგრამ ну 1-2-ს გავხსნი რა და ბოლო ასკონი შემოინახა, რა იცი იქნება და გააწითლოს ხალხო. Sari, რამდენი Sari-ა რა იყო? Sari ამა თუ გოდიში. არ ვაქცევ თამაზ ყურადღებას. Guy, let's go. О, голачи ისევ. ისევ დილარა დავაგდე. აი რავი. ძალიან გამისწორდა მართლა. აი ხა. ამ ოპენინგს
აი ბარსელონას ოფენინგზე მეტი ლაიქები წესი დარეგით უნდა ეკუთვნოდეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნესტა დავაგდე და რაიკარ დავაგდე ორჯერ არ მინდა და რონალდინი რომ მოიყოლებინ აი იქნებოდა რა ვიდმა უწლის კამბექი. მაგრამ ისე შედგა, კი, თამამ შეიძლება რომ თქვა რომ შედგა ხო. აა მესი მინდა აუცილებლად აქ და 100 კოინი მიდი საფრანგეთში წადი. საფრანგეთში წადი რა, საფრანგეთში წადი არა, ესპანეთში გაიდავს გიბოთ. აუტორესი. Ну შეიძლება რომ დავაყენო, არ ვიცი ნახოთ. Окей. ესე ჩამოწიოთ ბოლოსკენ და let's go. ასი კოინი ისევ. აიკონიკი არა. არა, არა. არ იკისრა, მაგრამ რაც იკისრა მაგითაც ძალიან დიდი მადლობელი ვარ აი ცვეთში. Окей. და ბოლო 160-იანი. ბოლო 160-იანი გავხსნათ. აი ეს. Player of the week. მიდი რა, მესი დააგდე გთხოვ. გთხოვ და აი დაგვირგვინება იქნება ცვეთში. მესი რო დააგდოს ეს იქნება დაგვირგვინებული. და ვაიმე გული გამისხდა, მეთქი საფრანგეთში წავიდა თქვა. კარგი, არა უშავს. მოკლედ ხალხო აი ესეთი ოფენინგი ცვეთში. რა ვიძმაოთ, YouTube-ზე ჯერ მე არ შემოხვდრია პრესის კონტენტში. ხოდა. აუცილებლად დაალაიქეთ. ბევრი, აი ძალიან ბევრი ლაიქი უნდა მოგროვდეს აუცილებლად. დაჟე ბარსელონას ოფენინგზე უფრო მეტი. ხოდა. ნესტა დავაგდე. და რაიკარდი დავაგდე 2. ძალიან დიდი მადლობა ყველას წინასწარ, ვინც დაალაიქეთ ვიდეოს. მე კიდე გემში დავაგდით. გახარებული, აი ესეთი მართლა. აი არ ვიცი შოქში ვარ. გემში დავაგდით, სასტაავ, მომავალ ვიდეომდე. ბაბაი.